საქართველოს პოსტა ყოველწლიურად გვანებიურებს სხვადასხვა საინტერესო კამპანიებით და გავიხსენოთ გასული წლის კამპანია სახელწოდებით რა გამოხატავს შენ საქართველოს, რომლის შედეგადაც საქართველოს პოსტამ საზოგადოების ჩართულობით და ხელოვნური ინტელექტის საშუალებით შექმნა მსოფლიოში პირველი AI მარკა. ეს იყო უპრეცედენტო პროექტი, საქართველო იყო პირველი ქვეყანა და საქართველოს პოსტა პირველი ეროვნული ოპერატორი, რომელმაც კამპანიის შედეგად რეალიზაციაში ჩაუშვა AI მარკა. ტრადიციულად წელსაც საქართველოს პოსტამ წინა საახალწლოდ მორიგი კამპანია წერილით და სიყვარულით დაიწყო. პროექტზე დეტალურად ისაუბრებს საქართველოს პოსტის მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მაგდა სანიკიძე. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მოხარული ვარ კიდევ ერთხელ სტუმრობ და რაღაცა ტრადიციად იქცეთ თქვენთან ყოველთვის საახალწლოდ მოვდივარ ხოლმე. ყოველთვის განსაკუთრებულად ჯადოსნური გარემო არის ხოლმე თქვენთან საახალწლოდ და მიხარია რომ კიდევ ერთი მორიგი ძალიან საინტერესო პროექტით მოვედი. წერილით და სიყვარულით. წერილით და სიყვარულით ჩვენი ახალი კამპანია საქართველოს პოსტა როგორც საქართველოს ეროვნული ოპერატორი ოდითგან მე ქვია დაინახავდა ერთგვარ ისტორიებსა და ემოციებს ეხმარებოდა ქართულ ხალხს სათქმელის გაზიარებაში სამყაროს სისხლის მიწვენაში და ჩვენც ახლაც ვაგრძელებთ ეს ერთგვარი ემოციების შექმნა შეგრავებას ეს კამპანიაც აღნიშნულს ემსახურება და წელსაც გვინდა ჩვენი წილი ჯადოსნური სამყარო შევიტანოთ ოჯახებში კი ბატონო ჯადოსნური საახალწლო ისტორიების მოყოლა და გაზიარება ერთგვარ ტრადიცია და საყვარელ საქმედ იქცა ჩვენთვის პოსტაში დავატრიალეთ მაგიური გარემო და ჟღალთმიანმა თუ შეიძლება რომ ვაჩვენო აი ამ გოგონამ კი ბატონო ვაჩვენოთ ჟღალთმიანმა გოგონამ ჩვენ აგვიყოლია მისთვის ძალიან საყვარელი ადრესატის გამხიარულებაში გავიარეთ ესე იგი თოვლიანი ბილიკები, დაულეველი სიმაღლეები, თოვლში, ქარში თუ წვიმაში და ესე იგი მივაგენით ადრესატს და გაუზიარეთ ჩვენი წილი ჯადოსნური სამყარო და განწყობა წერილით და სიყვარულით. და აქ არის თითო სხვადასხვა. მე ეს მაინტერესებს განსაკუთრებით. ქართული სუფრა ჩვენი კამპანიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, მოდი ვთქვათ, რომ პერსონაჟი, მაინც არამატერიალური კულტურული ძეგლი არის ქართული. შემწვარი ქათამიდევს იქ შეიძლება კადრში კარგად არ ჩანს. შემწვარი ქათამი გოძინარყი. ეს არის ჩვენი ძალიან ძვირფასი ადრესატი. ძალიან. აქ არის საუბარი ბაბუას და შვილიშვილის ემოციებზე, სიყვარულზე და ზოგადად იმაზე თუ როგორი მნიშვნელოვანი ფუნქცია აკისრია საქართველოს პოსტას თითოეული მოქალაქის ცხოვრებაში. მაგდა სად როგორ და მე მგონია რომ საქართველოს პოსტისთვის ის ჟღალთმიანი გოგონა თქვენ ხართ რომელსაც შემოაქეს განწყობა მაგრამ მაინტერესებს სად და როგორ იქნება ეს ისტორიები რისი მიხედვით ეს აი ნამდვილი ამბები თუ რაღაცა და პროტოტიპებს ქმნით თუ თქვათ ეს არის რაღაც გამოგონილი პერსონაჟი იმის გათვალისწინებით ჩვენი ფუნქცია რაც არის აი ესე გუნდურად ვსხედვართ და ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარე ვქმნით სხვადასხვა ისტორიებს. ანუ არის ხშირად ხდება ხოლმე რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი და ძალიან მნიშვნელოვანი ამ გზავნილის მიწოდება და რამდენად მნიშვნელოვან ემოციას იღებს ადამიანი, როდესაც ამ გზავნილს იღებს განსაკუთრებით საშობავად საახალწლო. ერთი კითხვა მაქვს, გასულ წელსაც ვნახეთ თქვენი კამპანია, რომელიც ძალიან საინტერესო იყო, წელსაც აქტიურები ხართ ამ თვალსაზრისით. რეალურად თქვენი მოვალეობა საახალწლო განწყობის შექმნა არ არის ფუნქციონალურად. მაგრამ თქვენ ამასთან დაკავშირებით ხარჯავთ დროს, ენერგიას, რესურსებს. რატო აკეთებს საქართველოს პოსტა ამ ყველაფერს, რატომ ხარჯავს თავის რესურსებს და რისი მიღწევა სურს აი ამ კამპანიებით? რეალურად მიზანი ის არის, რომ ჩვენი ფუნქციის მიზანი არის, რომ ჩვენი მომხმარებელი იყოს კმაყოფილი და მიზანი ის არის, რომ თითოეული მოქალაქე რაღაცა ერთგვარი დადებითი ემოცია შევიტანოთ და გავაბედნიეროთ. ჩვენ როგორც ვიცით, წელსაც გაგვთ საახალწლო ვიდეო რგოლი. მოდით ამასთან დაკავშირებით გითხარით, ვინ შექმნა, საიდან წამოვიდა იდეა და მე ვაჩვენოთ უკვე ჩვენს ტელემაყურებელს. ვიდეო რგოლზე იმუშავა GB სტუდიამ, საკმაოდ დიდი ხანი უმუშაობდით, რამოდენიმე თვეზე საუბარი, აქ დაიწერა სცენარი, ეს ყველაფერი თქვენ რასაც იხილავთ არ არის ნახატი, არ არის ტიპიური ანიმაცია. როგორც სტუდიაში ვნახეთ, ეს ყველაფერი არსებობს, ეს ყველაფერი არის დადგმული, არც
არსებობს ქალაქი და სხვათა შორის დავაანონსებ თქვენი ეთერის საშუალებით პირველად ვიტყვი, რომ ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ არსებობს ნომერ პირველი საერთაშორისო ფესტივალი ანიმაციის ნაწილში, საფრანგეთში, ანესში, გვინდა რომ გავაგზავნოთ და ცადოთ, კი ბატონო. წარმატებებს გისურვებთ და მოდით ვნახოთ უკვე ეს ვიდეო რგოლი. ნახოთ. წერილი თუ სიყვარული მახსოვს მე ჩემი ბავშვობიდან, მაგრამ როგორც აღმოჩნდა წერილი და სიყვარული უკეთესია. კი ბატონო, ასე ნამდვილად, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ის, რომ ჩვენ გვინდოდეს გავაზიაროთ აი ეს სიყვარული და გავუზიაროთ ყველას, ვინც მართლა გვიყვარს და სადაც ხელი მიგვიწვდება, მაგრამ თავარი ამბავში არის ის, რომ ჩვენ სადაც ხელი არ მიგვიწვდება, ხელი მიუწვდება საქართველოს ფოსტას. და დიდი მადლობა ამისთვის, რომ რაღაცნაირად ჩვენი სიყვარული დაგაქვთ ასე კარდაკარ და ადრესატამდე ყოველთვის მიდის ის, რასაც აგზავნის მეორე ადამიანი. უღრმესი მადლობა, ასევე აუცილებლად ვიტყვი, რომ კამპანიის ფარგლებში იანვრის თვეში ვგეგმავთ ერთგვარ ღონისძიება, გამოფენა, მასტერკლას. ჩვენ პატარებს მივცემთ საშუალებას, რომ ვასწავლოთ, როგორ შეიძლება შეიქმნას ესეთი განსაკუთრებული ფიგურები. მინდა მაყურებელს და თქვენც მოგილოცოთ დამდეგიშობა ახალი წელი. საქართველოს ფოსტა ყოველთვის თქვენთან არის და ყოველთვის იზრუნებს იმისათვის, რომ განწყობა იყოს ამაღლებული. წარმატებულ გისურვებთ.